და დავამატებდა რომ ცოტა ხნის უკან თქვენ იყავით ბაზარში, ხო? ეს გიმნაზიური თემა ეს მთელი ქალაქისთვის ბაზრის ტერიტორია და ბაზრის მიმდებარე ტერიტორია. რაც შეეხება მინდოდა ალბათ გვეტყოდეთ აი რა ხდება შიგნით ბაზრის ტერიტორიაზე, კერძო თქვენ თვითონ თავის დროზე ამბობდით რომ ეს კერძო ტერიტორია ბიზნესმენისაა და ჩარევა არ შეიძლება. რამ განაპირობა ისო თქვენ ჩაერიეთ ახლა აი ამ სიტუაციაში და თავრობის წევრები, საგრაბოს წევრები უხსნიდნენ იმ გაჭირებულ ხალხს თუ რატომ უნდა აიღოთ მათ ეს დახლები ორკაპიცლო შეულობენ დღეში და რატომ უნდა წასულიყვნენ სატასულიყვნენ ისიც არ იციან. სხვათა შორის ისევ იმ საბაბით უხსნით იმ ადამიანებს რომ აბარგდითო იქიდან რომ აქ ხანძარი არ გაჩნდესო რა, ხანძარი გაჩნდეს მაგრამ ხოლმე შემოიწ. რამდენჯერ უნდა დაანონსოთ ეს ხანძარი თუ კიდე ელოდებით რამე ხანძარს? სახანძრო პირობების გათვალისწინებით, წესების გათვალისწინებით, გზა რეალურად, გზა რომ რამე რომ მოხდეს, არავინ არა დაზღვეულ, მაგრამ ის კი არა რომ აუცილებლად ველოდები. რომ ეგურად შესაძლებელი იყოს სახანძრო მანქანამ გაიაროს. იბიტაშინებთ ხალხს რომ კიდე შეიძლება ხანძარი მოხდეს, რამში უშალა ხელი, რამე შეუშალა ხელი. ხალხს არავინ არ აშენებს, უცნით უბრალოდ რომ უნდა მოხდეს. ხოლმე არ ვიტია ბატონობა და ხოლმე აწყნარებს ბერიკი ხალხს. ხო, მაგრამ არ ჩვენ არ ვაშინებთ ბატონობა. ხო, მე ვიცი სხვაპასუხი, აი ეს უკანონო მემორანდუმი, ირაკლი კაკულ ქალაქს არ დავაქვემ. ქალაქ შორის არა მაგ მემორანდუმი, ეს არის უკანონო მემორანდუმი ირაკლი კაკულიას შორის და ბაზრის ადმინისტრაციას შორის. აი ეს მემორანდუმი ფარატინა ფურცელი, რომელსაც არანაირი იურიდიული ძალა არ აქვს. რაც შეეხება იქ პარკირებებს, უკანონო ნიშნებს, აჯარებენ ხალხს, უკანონო მოსაგრებელს, რასაც ბაზრის ადმინისტრაცია იღებს იქ მოვაჭრეებისგან, გამიგე? ეს აი ამით დაინტერესდით, ჯერ სანამ აღრით ვინმეს, გამიგე? ჯერ მათ გაუმჯობესეთ პირობები, სხვა ადგილი მოუნახეთ.